ვერსია ახალი 12-ზე სტუდიაში თინა ბეგიაშვილი იწყებს მუშაობას. გამარჯობა. Ქართული სამხედროები დღეს საქართველოში ჩამოასვენეს. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია საქართველოში ამავე ბორცვ გარდაცვლილ გმირებთან ერთად ჩამოყვა. მეოთხე ქვეითი ბრიგადის 42 ბატალიონის ჯარისკაცებისთვის პატივის მისაგებად სამგვეარო ცერემონიალი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გაიმართა. ცერემონიალს საქართველოს პრეზიდენტი, მთავრობისა და პარლამენტის წევრები დაესწრნენ. ქართულ სამხედროებს პატივი მიაგეს საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. აეროპორტში იმყოფებოდნენ დაღუპულთა ოჯახის წევრებიც. ავღანეთში ქართულ ბაზაზე თავდასხმის შედეგად დაღუპული ქართველი სამხედროების ცხედრები საქართველოში ამერიკის საჰაერო ძალების სამხედრო თვითმფრინავით ჩამოასვენეს. მათ ადგილზე საპატიო ყარაული და შეიარაღებული ძალების ეროვნული გვარდიის სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი დახვდა, რომელმაც სამგვეარო მარში შეასრულა. ამერიკის საჰაერო ძალების სამხედრო თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ზუსტად 2:25-ზე დაეშვა. ბორძე კი ავღანეთში დაღუპული 7 ქართველი ჯარისკაცის ცხედარი ესვენა. გარდაცვლილი სამხედროების საქართველოში თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ თავად ჩამოაცილა. სამგლოვიარო ცერემონიალი სამგლოვიარო მარშის, საპატიო ყარაულისა და ოჯახის წევრების ცრემლების ფონზე წარიმართა. ჩამოსვენების ცერემონიალს ქვეყნის მთავარსარდალი, მინისტრთა კაბინეტის წევრები, პარლამენტის თავმჯდომარე, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, სამხედრო ატაშე და საქართველოში აკრედიტებული სხვადასხვა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩვენი ვალია, მთავარი ამოცანაა, რომ მათ მოუფრთხილდეთ და მათ უპატრონოთ. რა შეეხება ამ გმირებს, მათ ნამდვილად ჩვენი მომავლისთვის გადადეს თავი და ერი საქართველო ამას დააფასებს. და ხვალ გაიმართება 6-ზე სამოქალაქო გამოთხოვება ჩვენს გმირებთან და მე ვთხოვ ყველას თავისი მოსვლით, თავის პატივის მიგებით ჩვენი გმირებისადმი კიდევ ერთხელ გამოხატონ დიდი მხარდაჭერა, რომელიც ჭირდება ჩვენს მებრძოლებს, ვაჟკაცებს ავღანეთში. ჩვენ ყველა ვგლოვობთ, მაგრამ ამასობაში უნდა ვიყოთ ამაყებიც, ვინაიდან ჩვენ გვყავს ასეთი ჯარი, ასეთი მეომარი. ავღანეთში ქართული შენაერთის მიმართ განხორციელებული თავდასხმის, ქართული სამხედროებისა და საქართველოს მოსახლეობის მიმართ მუქარის შემცველი ვიდეოკლიპების გავრცელებისა და მასთან დაკავშირებული უსაფრთხოების საკითხების შესახებ პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი უშიშროების საბჭოს მორიგს ხსოვნას იწვევს. პრეზიდენტი მზადაა ზუსტი დრო დანიშნოს პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის აპარატების შეთანხმების მიხედვით, ორშაბათს, სამშაბათს ან ოთხშაბათს. პრეზიდენტის აღნიშნულ ინიციატივას შეფასებები მოჰყვა უმრავლესობის მხრიდან. სასტუმრო რედისონის დიდ საკონფერენციო დარბაზში დღეს მოსამართლეთა კონფერენცია გაიხსნა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კონსტანტინე კუბაშვილის განცხადებით პროცესი მაქსიმალურად გამჭვირვალედ ჩატარდება. კონფერენციას 15-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებიან. დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე გვერთობა. თამთა, გისმენთ. მოსამართლეთა კონფერენცია სასტუმრო რედისონში უკვე 1 საათია მიმდინარეობს. დღის წესრიგის მიხედვით მოსამართლეები პირველ ეტაპზე აირჩევენ ხმის დამთვალ კომისიას, შემდეგ ისინი დაამტკიცებენ პროექტს კონფერენციის რეგლამენტში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ კი გაიმართება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის არჩევნები. თავმჯდომარის არჩევის შემდეგ კი დაიწყება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატების დასახელება. მოსამართლეებს ასევე სიტყვით მიმართა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ კოტე კუბლაშვილმა. მან აღნიშნა, რომ დღევანდელი დღე არის ისტორიული და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობისათვის. დღევანდელი დღის მნიშვნელობა, მე მგონი, ყველას კარგად ესმით. მე ხშირად ვამბობდი და ახლაც გავიმეორებ, რომ დღეს მოსამართლეებმა ყველას უნდა დაუმტკიცონ, რომ ისინი არიან დამოუკიდებლები, ყოველგვარი ჩარევის გარეშე თავად მიიღონ გადაწყვეტილებები და შექმნან ისეთი იუსტიციის უმაღლესი საბჭო და სხვა ჩვენი ადმინისტრაციული ორგანოები, რომლებიც პირველ რიგში, პირველ ასე ვთქვათ, პირველ მნიშვნელობნად დააყენებენ სასამართლოს ინტერესებს, სასამართლოს ობიექტურობის და დამოუკიდებლობის ინტერესებს. როგორც ცნობილია, დღეს მოსამართლეთა კონფერენცია აირჩევს 7 მოსამართლე წევრს. გარდა ამისა, აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია ასევე პალ რეგლამენტში ცვლილებებმა. საქმე ეხება 3 კანდიდატის ნომინირების წესს, რომლებსაც კანონი აძლევს შესაძლებლობას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობას შეუთავსონ პალატის ან კოლეგიის თავმჯდომარის თანამდებობები.
დღეს არის უმნიშვნელოვანესი დღე სასამართლო სისტემისათვის, ასევე მთელი ქვეყნისათვის. დღეს ტარდება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არჩევნები, ასევე მოხდება სადისციპლინო კოლეგიის სკოლის დამოუკიდებელი საბჭოს არჩევნები. Და მე იმედი მაქვს, რომ მოსამართლეები გავაკეთებთ ისეთ არჩევანს, როგორც დღეს ჭირდება ჩვენს ხელისუფლებას, სასამართლო ხელისუფლებას ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ეს იქნება ღირსეული არჩევანი, რაც დაგვეხმარება ჩვენ მიღწეული დამოუკიდებლობის შენარჩუნებაში. რეგლამენტის ის პროექტი, რომელიც დღეისათვის არის წარმოდგენილი, ძალიან არათანასწორფლებიანობით არის წარმოდგენილი. იქიდან გამომდინარე, რომ კოლეგიის თავმჯდომარეებს და პალატის თავმჯდომარეებს ანიჭებს უპირატესობას. მაგრამ კანონმდებელმა გაითვალისწინა ის გარემოება, რომ 11-დან ეს კოლეგიის და პალატის თავმჯდომარეების უმრავლესობა, ეს 11 წევრი, და არჩეული უნდა იქნას არაუმეტეს 3 წევრისა. ეს იმას ნიშნავს, რომ არჩეული უნდა იყოს ან 1, ან 2, ან 3, არაუმეტეს 3 წევრი, განსაზღვრა ასე კანონმდებელმა. Და განსაზღვრა ის, რომ აუცილებელი არჩეული იქნას 2/3 უმრავლესობის. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან მაღალი ნდობა უნდა გამოუცხადოს სასამართლოთა კონფერენციამ. Процесс აკვირდებიან, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჩვენ საშუალება გვქონდა რამდენიმე მათგანს გავსაუბრებოდით. ისინი აცხადებენ, რომ დღევანდელი დღე ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონეა და დღეს აქვს რეალურად მოსამართლეებს შანსი სასამართლოს დამოუკიდებლობა საქართველოში საბოლოოდ გააფორმონ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ალბათ ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში, ვინაიდან მოსამართლეებს პირველად ეძლევათ ფარულად თავისი ნების შესაბამისად აირჩიონ ის ხალხი, ვინც მათ რეალურად სურთ საბჭოში და დისციპლინურ კოლეგიაში. ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი გოლი სასამართლო ხელისუფლების მართლობის სფეროში. და ახალგაზრდა ერთ ასოციაცია დღევანდელ უმნიშვნელოვანეს დღეს ქართული მართლმსაჯულებისთვის დააკვირდება. მე და ჩემი ერთი კოლეგა ვიყოფები და კიდე ჩვენი სხვა პარტნიორები, ძალიან ბევრი დამკვირვებელი იქნება დღევანდელი დღის. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ჩვენ გვქონდა კონკრეტული რეკომენდაციები, რომელთა ნაწილიც გათვალისწინებული იქნა. ერთ-ერთი ის, რომ მისდათვლის პროცესში კამერებს გადაეღო ბიულეტენზე, ვინ იყვნენ შემოხაზული. გარდა იუსტიციის საბჭოს 7 მოსამართლე წევრისა, რომელსაც დღეს მოსამართლე და კონფერენცია დამტკიცებს, ჩვენ ასე ვიცით, რომ ფრაქციები მსჯელობენ იმ 6 წევრზე, რომელიც იმ 35 კანდიდატურიდან უნდა დამტკიცდეს, რომელიც სამეცნიერო წრეებმა პარლამენტს წარუდგინეს. Პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე საუბრობდა. მადლობა თამთა. გორში დავით აღმაშენებლის გამზირზე მდებარე რესტორანის მობის დუქანში მომხდარი სროლისას ერთი ადამიანი დაიჭრა. როგორც ირკვევა, ინციდენტი რესტორანში მყოფ მეგობრებს შალვა არონაშვილსა და კობა ქობლიანიძე შორის შელაპარაკებას მოყვა. ქობლიანიძემ კუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღით არონაშვილი გუმკერდის არეში დაჭრა. დაჭრილს გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაოდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. ამ დროისთვის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. დაჭრის ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაცია უკვე გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ეს სამხარეო მთავარი სამართლოს თანამშრომლმა საგამოძიებო მოქმედებების შედეგად განზრახველობის ცდელობაში ეჭმიტანილი ამხილეს. დანაშაულში ბრალდებულის დასაკავებლად სპეციალური ოპერატიული ღონისძიებები მიმდინარეობს. თურქეთში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. სტამბულში გუშინ რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი იყო გამოსული გასულ ღამეს თურქეთის თითქმის ყველა ქალაქში. პოლიციასა და მომიტინგეებს შორის დაპირისპირება მოხდა. აქციის მონაწილეები ტაქსიმის მოედანზე გეზი პარკის ტერიტორიაზე დაწყებული მშენებლობის შეჩერებას და მთავრობის გადადგომას მოითხოვენ. აქციის მონაწილეები დაშლას არ აპირებენ, ხელისუფლება კი პოზიციებს ართმობს. თურქეთში მიმდინარე მოვლენებზე ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჭავიძე ისაუბრებს. გიორგი, როგორ ჩაიარა სტამბულში ღამემ და რა იგეგმება დღეს? როგორც შეიძლება აღნიშნეს, გასულმა ღამემ თითქმის ყველა ქალაქში, სადაც აქცია მდებარეობს, ყველა ქალაქში უბრალოდ მოხდა თითქმის აქციის დაშლა. ანკარაში რამდენიმეჯერ დაარბიეს საპროტესტო აქცია და საინტერესო იყო ის, რომ პოლიციას მე ჩვეულებრივმა მდგომარეობა გადაუღობეს, აქციის მონაწილეთა მისასვლელი გადაუღობეს და არ მიცეს საშუალება, რომ მიახლოვებოდნენ მათ. თუმცა მაინც მოახერხა პოლიციამ მას და დაარბია აქცია. ადანაში საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება იყო აქციის მონაწილეებსა და პოლიციას შორის, სადაც ათეულობი ადამიანი დაშავდა. ასე საკმაოდ დიდი აქცია გაიმართა იზმირშიც. რაც შეეხება თავად სტამბულს, ეს მოულოდნელია. სტამბულში ამერ შეტაკებას ადრილი არ ქონია, გუშინაც არ შეთქოთ მშვიდობიანად ჩაიარა ყველაფერმა. თუმცა აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ეს ყველაფერი დროებითია და ისინი ფესევე ელოდებიან გარჩევნებას. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც იცით, თავად ერდოღანმა და მთავრობას განაცხადა, რომ აქციის მონაწილეებს
ვადა აქვს ორშაბათამდე. გუშინ იყო საინტერესო ის, რომ მომიტინგებს შეუერთდა სამი საფეხბურთო კლუბის, სტამბულის სამი საფეხბურთო კლუბის ერთმანეთთან გადამტერებული თან საფეხბურთო კლუბის ფან კლუბები, ესენი ახლა გალათასარაის, ბეშიქტაშის და ფენერბახჩის ფან კლუბები, მათ განაცხადეს, რომ იმ შემთხვევაში თუ პოლიცია დააპირებს აქტის მონაწილეთა დაშლას, ისინი მზად არიან, რომ დაუპირისპირდნენ პოლიციას. დღესდღეობით აქცია უკვე განახლდა, არ ვიცი ეს რა არის, მაგრამ უკვე აქციები პინფოვიდებს უკრავენ, ასე თქვა და მოუწოდებენ ხალხს კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოუდეს დღეს. დღეს ასევე საპროტესტო მსვლელობები იგეგმება სამურის ქუჩებში და უკვე როგორც იქარი მდგომარეობის ფის მეორე ნახევარ შეეხებიან, თუმცა ამას ხაზუშტებით ნამდვილად. განაგრძობთ გამოშვებას. ცოტა ხნის წინ თავდაცვის სამინისტროში ავღანეთში დაღუპულ ქართულ ჯარისკაცებთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გაკეთდა. დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თაია მახარაშვილი გვერთვება. თაია, გისმენთ. შვიდ გარდაცვლილ სამხედროს საღამო 7 საათზე სამების საპატრიარქო ტაძარში დაასვენებენ, სადაც სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართება. პანაშვიდს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე გადაიხდის. პანაშვიდის დასრულების შემდეგ გარდაცვლილ სამხედროებს თავიანთ ოჯახებში გადაასვენებენ. თავდაცვის სამინისტროში, როგორც ამბობენ, მათი პატივით დაკრძალვა სავარაუდოდ ხუთშაბათისთვის იგეგმება. დღეს სამების საკათედრო ტაძარში 7 საათზე დაიწყება პანაშვიდი, რომელსაც გადაიხდის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა საზოგადოებამ დააფასოს ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები. ეს მნიშვნელოვანია მათთვისაც, ვინც ახლა ფრონტის წინა ხაზზე ებრძვის საერთაშორისო ტერორიზმს. რა თქმა უნდა, დაკრძალვა მოხდება სამხედრო პატივით, როგორც ეკუთვნით გმირებს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა საზოგადოებამ დააფასოს ისინი, ვინც დაიღუპნენ ავღანეთში და ისინი დაიღუპნენ საქართველოს მომავლისთვის, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც ახლა ამ წუთებში ავღანეთში ებრძვის საერთაშორისო ტერორიზმს. თავდაცვის სამინისტროში კომენტარი გაკეთდა ტერაქტისას დაჭრილი 9 სამხედრო მოსამსახურის შესახებ. ორი მათგანი, რომელთა მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმე იყო, გერმანიაში არის გადაყვანილი და მათ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. ისინი გერმანიაში გაივლიან საკურნალო სარეაბილიტაციო კურს. რაც შეეხება დანარჩენ 7-ს, მათი მდგომარეობა უკვე სტაბილურია. ისინი ჰოსპიტალიდან უკვე გამოეწერნენ და შეუდგნენ თავიანთი მოვალეობის შესრულებას. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თაია მახარაშვილი საუბრობდა. მადლობა, თაია. ეს იყო ახალი 12-ზე. ჩვენ ერთმანეთს ზუსტად 3 საათზე შევხვდებით დროებით.